ეს არის სიახლე სახელად თეატრის სახელოსნო ნომერი 42. ახალი სივრცე იხსნება. ამ სივრცეს სათავეში უდგას ლევან წულაძე და მე მგონი ამით უკვე ყველაფერი ნათელია და კიდევ უფრო ნათელი გახდება ის თუ ვიტყვით რომ პრემიერისთვის შერჩეული არის ოტელო. 25 სექტემბერს გაიმართება პრემიერა და როგორ მიმდინარეობს მზადება. ამ ყველაფერს უკვე ქეთევან ბუდაღაშვილი პირდაპირ ეთერში მოგვიყვება. ქეთევან, პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ ყურადღებით და გვაჩვენე ეს ახალი სივრცე როგორ გამოიყურება, ძალიან გვაინტერესებს. მოგესალმებით მარიკა, მივესალმებით მაყურებელს პირველ რიგში. ძალიან მიხარია რომ ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა იმედის დღის მაყურებელს, აი ასე პირდაპირ ეთერში დავათვალიერებინოთ ახალი თეატრალური სივრცე, რომელიც გაიხსნა დიდუბეში წერეთლის 114 ნომერში და როგორც აღნიშნეთ, გაიხსნა რეჟისორ ლევან ჭოლაწოლაძის ხელმძღვანელობით თეატრის სახელოსნო 42, რომელიც ძალიან ლამაზი და ძალიან განსხვავებულია, მინდა გითხრათ და ამას თქვენც ნახავთ ცოტა ხანში. ბატონმა ლევანმა თუ ბატონმა ჭოლამ ამას ვკითხავ, რომელი ურჩევნია ჯერ კიდევ 1997 წელს 26 წლის წინ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მაყურებელი მიიყვანა თეატრალურ სარდაფში, მათ თეატრის აღქმა შეძინა, ასე ვთქვათ, და მე დარწმუნებული ვარ და მჯერა რომ თეატრის სახელოსნო 42 ახალ ძალიან მნიშვნელოვან სიტყვას იტყვის ქართულ თანამედროვე ხელოვნებაში. თეატრი გვასწავლის იმას, რასაც ვერ ვისწავლით სკელტანიანი წიგნებისგან, ამბობდა ვოლტერი, ფრანგი დრამატურგი, და რას ვისწავლით ახალი თეატრალური სივრცისგან, რას გვპირდება რეჟისორი არი მსახიობები და ზოგადად რას უნდა ველოდოთ ამ თეატრალური სივრცისგან, გვეტყვის ვინ თუ არა ბატონი ლევანი თუ ბატონი ჭოლა. როგორ გიჩვენიათ? სულ ეს ჭოლა. კი ბატონო, დავსხდეთ და მე მგონი დავიწყოთ საუბარი, ხო? პირველ რიგში გილოცავთ ამ სივრცეს, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი და განსხვავებულია, თქვენც აღნიშნეთ ერთ-ერთ ვიდეოში, ეს იქნება ადგილი, სადაც უდნავ განსხვავებულ დღეებს გაატარებთ. პირველ რიგში გვითხარით, როგორ ხართ და შემდეგ დავიწყოთ უკვე ამბები ამ თეატრალური სივრცის გარშემო. ეხლა ვარ ფსიქიატრიული იმის პაციენტის დონეზე. იმიტომ რომ ბოლო დღეებია და როგორც ყოველთვის ყველაფერი ბოლო დღისთვის არის მოტოვებული და მე გურული ვარ და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩემი კივილ-წივილი ისმის ძირითადად. მიმდინარეობს ამზადისი, მოკლედ ყველგან. ყველაფერი დამთავრდა, ყველაფერი დამთავრდა, ბოლო შტრიხები, ასე ვთქვათ, ყველაზე რთულია და ამიტომ როგორც ყოველ რემონტის დროს, როგორც ყოველ ნებისმიერ პრემიერის წინ აი მდგომარეობაში. მე ძალიან მომწონს თქვენი ვიდეოები, თქვენი Facebook გვერდი, თეატრის სახელოსნო 42-ის გვერდი, ყველა შეგიძლიათ ნახოთ. იქ იდება ჭოლას ვიდეოები, სადაც გვეუბნება ერთ-ერთ ვიდეოში: არ დაიღუპოთ, რამე არ გამოგჩეთ თქვენი ლევკაო. ჩვენ არ დავიღუპეთ, თვალი გადევნეთ, მოგისმინეთ, იმიტომაც ვართ ახლა აქ და გვითხარით, რას ველოდებით ახლა თქვენგან. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, პრემიერა უილიამ შექსპირის უკვდავი ტრაგედია ოტელო და 25 სექტემბერი იქნება ის დღე, როდესაც აქ მსახიობები პირველად შეხვდებიან მაყურებელს და თქვენ აღნიშნეთ ისიც, რომ სიახლე ყოველთვის აუცილებელია და როგორც ვოლტერი ამბობდა, მთავარია მოსაწყენი არ იყოსო. აი როგორი იქნება თქვენი ოტელო? ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კარგი იქნება. ცოტათი დაწყნარებულები ვართ, იმიტომ რომ ოტელოს პრემიერა პრაქტიკულად შედგა ამ აგვისტოში იტალიაში ვერონის შექსპირის ფესტივალმა, შეგვიკვეთა თავიდანვე ეს პიესა და უკვე ვითამაშეთ და ძალიან კარგად. სეზონი გახსენით იტალიაში? აი ესეთი რაღაცნაირი ამ კადრებს ნახავს ჩვენი მაყურებელი, ჩვენ მოვამზადეთ. თქვენ იყავით კმაყოფილი? დიახ, ძალიან კმაყოფილი ვიყავი, მით უმეტეს რომ და გაკვირებული რომ მოვიდა მაყურებელი, იმიტომ რომ 45 გრადუს სიცხე იყო აგვისტო იტალიისთვის, ძალიან ცუდი დროა, მაგრამ აი ძალიან კარგი და კეთილი სიტყვები გავიგონით ბევრი ხალხისგან, ბევრი შექსპიროლოგისგან, მათ შორის რამოდენმე მე შეიძლება მოწვევაც, სადაც გამოვკარით ხელი, არ ვიცი ზუსტად ჯერ კარგად, მაგრამ მოკლედ ძალიან კმაყოფილები იყვნენ ისინიც, მიუხედავად იმისა, რა თქმა უნდა, ტექნიკურად აქ უფრო გამართული და უფრო კარგი სპექტაკლი იყო. დაგვრჩა თბილისური პრემიერა, ესე იგი. მთავარი პრემიერა, რა თქმა უნდა, აქ არის. მე როდესაც აფიშას გადავავლე თვალი, მსახიობები, მხატვრები და ასე შემდეგ ამოვიკითხე, წავაწყი ქორეოგრაფი თინათინ წულაძე. რთულია შულთან ერთად სპექტაკლზე მუშაობა? კი, როგორ არა. ის არის კაცრია ძალიან. მართლა? ხო, არ ჩამერიო მე რაღაცებს მეულება, ზამდენბეჭი დამწია და მე მივხედავს, რაც მე მეხება, მე გავაკეთებო და ისე ძალიან თამლება გოგო აღმოჩნდა.
მე აუცილებლად უნდა ჩაგეკითხოთ სახელწოდებაზე. თეატრი სახელოსნო 42 და ალბათ ბევრს გაუჩნდა კითხვა, რატომ 42? სახელოსნო იმიტომ რომ ფექტორია ეს სივრცე, შესაძლოა რომელიც ხელოვნების სივრცე იქნება ნელ-ნელად მთლიანად და ბუნებრივია ჩვენ და 42 ეს არის თუ იმას სახსოს სარდაფი რუსთავაზე, იმის ნომერი იყო 42 რუსთავაზე და ეს ძალიან ხშირად ემაშვებოდით. 42-ში წავიდეთ სოროგდუა რაღაცა და მოკლედ ეს რეფრენივით დაგვდევდა ეს 42. როგორც მოგონება. და ეხლა ესეთი პატარა ხიდი გავაკეთეთ. თუმცა რაღაცა ისე ჟღერს ინდუსტრიალურად 42. ხალხი რაღაცას ხან პოლიტიკური მას ეძებენ, ხან პითაგორიულ რაღაცა ციფრების თეორიაში გადავყავართ, მაგრამ სინამდვილეში ეს მარტივი ამბავი, ეს არის ჩვენი სენტიმენტი, ჩვენი ახალგაზრდური პირველი ესე დამოუკიდებელი წამოწყების თეატრალური სარდაფის. აი მაშინ როდესაც დაიწყეთ ეს თეატრალური სარდაფი, ვიცი რომ იყო ძალიან ბევრი კრიტიკა, გაღიზიანება, მოგისმინეთ კიდეც თქვენ თქვით რომ რა უნდა ვირთხებთან თეატრსო, ასეც კი ამბობდნენო. ახლა თუ ელოდებით კრიტიკას, თუმცა ვგულისხმობ ამ შემთხვევაში ჯანსაღ კრიტიკას და ვიცი რომ თქვენ ძალიან კრიტიკული ხართ საკუთარი თავის მიმართ. იცით როგორ იყო, იქ კრიტიკის გარდა იყო მეორე მხრივ ძალიან დიდი კარტ ბლანში მოხდა წინასწარ გვენდო მაყურებელი, ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა. რა თქმა უნდა იყო უფრო კოლეგებში თან იყო კრიტიკა, იმიტომ რომ მიუღებელი თვითონ ეს ფაქტი მაშინდელი სარდაფში თეატრის გაჩენის იყო მთავარი ჩვენი მოტივი იყო რომ მსახიობს დაეწყოთ თავისუფლად მოძრაობა ერთ თეატრიდან მეორეში, მეორედან მესამეში და ასე შემდეგ, რომ დაგვეშალა ეს ფეოდალური რაღაც ასეთი გადმონაშთი არა, მაგრამ ნუ სხვა სისტემა იყო და მინდა ვთქვა რომ ამას სხვას არ ვიცი, ამას ნამდვილად მივახციეთ. დღეს უკვე უამრავს მოძრაობებს მსახიობები ერთ თეატრიდან მეორეში, ცოტა ბევრიც მოძდით, მე მგონი, მაგრამ აქ იქნებიან მოწვეული მსახიობები და მოწვეული რეჟისორები, ხო? დიახ. აქაც ესე დამოუკიდებელ თავისუფალი, ასე ვთქვათ, სივრცე იქნება ისევე როგორც სარდაფი იყო და ისევე როგორც უმეტეს ევროპულ ქვეყანაშია და ამერიკულშიც. მე ვიცი რომ აი ეს თეატრი არ იქნება მხოლოდ საღამო სპექტაკლებისთვის და თეატრი ღია იქნება დილიდან სტუმრებისთვის და სივრცე დაეთმობა საგანმანათლებლო პროექტებსაც, ხო? აი რა არის თეატრის მთავარი მიზანი და თქვენს ცხოვრებაში ახლა რა ეტაპი დგას? იწყება ამ თეატრით რაღაც ახალი ცხოვრება თქვენს შემოქმედებაში და ცხოვრებაში? რა თქმა უნდა, დრო გადის და მე შეცდომების უფლება უფრო ნაკლები და ნაკლები მრჩება. ახალგაზრდობაში უფრო ველურად იწყებოდა, უფრო დავიწყო და რამე გამოვა და რაც გამოვა ეს უკვე კარგია და ასე შემდეგ და ეხლა უკვე გამოცდილების გამო ეს გამოცდილება ერთი მხრივ გეხმარება, მეორე მხრივ ტვირთია, რომელიც თრგუნავს ცოტა და ამიტომ შეიძლება სითამამე ნაკლები გაქვს, ვიდრე უნდა ქონდოდა. მაგრამ გეთახმებით, ჩვენი სურვილია ყოველ შემთხვევაში ეს, რომ აქ მხოლოდ სპექტაკლზე არ მოვიდეს ადამიანები, შეიკრიბონ ნებისმიერი თემის გამო, უბრალოდ მოვიდნენ ხოლმე სამუშაოდ, უბრალოდ მოვიდნენ ერთმანეთთან შესახვედრად, ჩვენთან შესახვედრად, რაიმეს მოსაყოლად ერთმანეთთან. ოღონდ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ხელოვნებას და კულტურას უნდა ეხებოდეს. მიშა თუმანიშის ქონდა ესეთი დევიზი მის ოთ კაბინეტში: წინ ხელოვნებისკენ. ეს როგორც თვითონ ხსნი და ეს ჯარში წასვლამდე, ომში წასვლამდეო, მე ჩემთავს დაუსვი ეგეთი დევიზიო და ეხლა ჩვენც გვაქვს ესეთი დევიზი. თეატრალურ სარდაფში 100 ადგილი იყო და ხშირად 200 ადამიანიც კი იჯდა დარბაზში. აქ რამდენი ადამიანი ეტევა, რამდენს უნდა ველოდოთ? აქ 270 ადგილია და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მეტი ხალხი იქნება და ასე შემდეგ. ცოტა სცენა დიდი გამომივიდა, ვიღორე, პირდაპირ გეტყვით, დიდია. ეხლა აქ არ ჩანს ეკრანის გამო გადაჭრილია, მაგრამ რომ არ მენანა მერე მოგვიანებთ 1-5 მეტრეს, რომ დაგვემატებია, კარგი იყო. ამიტომ ზედმეტად ბევრია და რა თქმა უნდა პრობლემები გაგვიშთა უცებ აკუსტიკის, მერე შევისწავლეთ მთელი ეს რომაულ ბერძნული თეატრის ტექნოლოგიები და ეხლა არაუშავს თითქოს აკუსტიკის პრობლემებიც, მოვაგვარეთ და
مقدار پری گذاشت که دیگه از دخوت شد از دخوت شد پیروی چون گمیس صورت گرفت. نروی او به تو گفت. رگوراره زالن دیدی دوست داری مایست ربا تو آره قایل پری میتونه رگورت خواهتی است ویده دستات کشیاری وام را بی میره نهندن راغت سر میاد کلی میتونه بر مایست رو آرگام ویده راغت سر دست شنبه کارمت ابوبسکی سرود من میخاریم بیگاویت درست که این تنده کوی ماست پینزلت این مدت درست خواهد شد از کارگی پخی کوکت آری ننبت تالیان دیدی بد لوبا کارمت ابوبی گمشود ابوبی تئاتر سخلاص نورمت داوریدن داوچت خودی سکت امبریدن نکو اگه لودا بیت قلا سک تروی بیت بد لوبا دیدیم خدا رو خیلی زیامبوریت میگه کتیوان رژیسوریس کنت کارمت ابوبی چالاس تل گونستا فکرتی سرمت داوری روس تاولی سرمت داوری قمر فت آخالیه پوکیس دنبال بیسادگی هرچه اونه بولیوار رو مخلا تیاتری سخلطنو ساتسیتیت عربت بیت کاغرد زلبسد عربت با اوتلوز دا ولیت پرمیرس.